როგორ განუვითაროთ ბავშვებს პირადი პასუხისმგებლობის გრძნობა? რა გავლენას ახდენს უფროსების დამოკიდებულება ბავშვის პასუხისმგებლობის ან მისი უპასუხისმგებლობისადმი? რა უწყობს ხელს ბავშვი ამ განცდის განვითარებას ან რა ახალისებს მასში უპასუხისმგებლობას? როდის არის საზიანო ბავშვისთვის მასზე დაკისრებული პასუხისმგებლობა და რატომ უჩნდებათ ბავშვებს საკუთარი პასუხისმგებლობის სხვისთვის გადაბარების სურვილი? სწორედ ამ და თემასთან დაკავშირებულ სხვა კითხვებზე პასუხის მოძებნაში და შევეცდები თქვენს დახმარებას გადაცემის სტუმართან ერთად. მას ოდნავ მოგვიანებით წარმოგიდგენთ, მანამდე კი შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს, რომლებითაც შეგიძლიათ ისარგებლოთ სურვილის შემთხვევაში. დასვათ შეკითხვა, გამოთქვათ საკუთარი მოსაზრება ან გაგვიზიაროთ თქვენი გამოცდილება 240-91-92, 240-92-92 და თქვენს კავშირს რადიო ერთის ეთერთან ტალღაზე FM 104.4-ზე. ჩვენი ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი უზრუნველყოფს. მედიატორი. საზოგადოებრივი რადიო ერთის ეთერში. ტალღაზე FM 102.4. ყოველ პარასკევს 16 საათსა და 10 წუთზე. მედიატორი. შეგახსენებთ, რომ მედიატორს რადიო ერთთან ამზადებს საქართველოს ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაცია. გადაცემის სტუმარი გახლავთ ასოციაციის წევრი, ფსიქოლოგი ნანა ჯანშვილი. მოგესალმებით, ქალბატონ ნანა, მადლობას გიხდით, რომ მოხვედით გადაცემაში სტუმრად. პასუხისმგებლობის გრძნობა. როდესაც ამაზე უფროსები საუბრობენ, ლაპარაკობენ, ალბათ ყველაზე ნაკლებად საკუთარ პასუხისმგებლობას აცნობიერებენ ხოლმე იმაში, თუ რამდენად აქვთ განვითარებული ეს გრძნობა ბავშვებს. მაინც რა არის ეს პასუხისმგებლობის გრძნობა ბავშვისთვის და როდიდან უნდა დავიწყოთ ზრუნვა იმაზე, რომ ჩვენ შვილს ჰქონდეს პასუხისმგებლობის გრძნობა სათანადოდ განვითარებული? მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ყოველი მშობელი ოცნებობს, რომ მისი შვილი საკუთარ ქცევებზე და სიტყვებზე პასუხისმგებლობით იყოს გამსჯვალული. თუმცა ბევრ ჯახში თვლიან, რომ პასუხისმგებლობა არის რაღაც განსაკუთრებული, რომელიც ბავშვთან დაყოლილი აქვს და ეს, როგორც წესი, ბავშვმა უნდა გამოამჟღავნოს თვითონ ყოველგვარი ჩარევის გარეშე. თუმცა ეს ასე არ არის. ზოგჯერ მშობლები მიიჩნევენ, რომ იმისათვის, რომ ბავშვმა პასუხისმგებლობის გრძნობა განავითაროს, უნდა დაავალონ გარკვეული საქმიანობის შესრულება. მაგალითად, ბიჭებმა კონკრეტულად რაღაცა გააკეთონ, თქვათ, ნაგავი გაიტანონ, ან ძაღლი გაასერინონ, გოგონებმა ჭურჭელი დარეცხონ, ან სახლი დაალაგონ. თუმცა ეს ასე არ ხდება ყოველთვის. იმიტომ რომ მშობლებს ავიწყდებათ ერთი რამ, რომ აი ამ ძალდატანებას, თუ ეს რაღაცა მოვალეობის შესრულება ბავშვისთვის აქ იქმება როგორც ძალდატანება, უარყოფით რეაქციას იძლევა და ზოგჯერ აი ამ ძალდატანებას ჩხუბამდეც მივყავართ, რა ძალიან ცუდად მოქმედებს არა მარტო ბავშვზე, არამედ მშობლებზეც. შეიძლება ბავშვმა ბოლოს და ბოლოს დაგიჯეროთ, გადაყაროს ნაკავი, სამზარეულო სისუფთავით სკრიალებდეს, მაგრამ არავის ეცოდინება ეს დაძალება რა ზეგავლენას მოახდენს ბავშვის შემდგომ ჩამოყალიბებაზე, ანუ მის მომავალზე. ჭეშმარიტება არის უბრალო. პასუხისმგებლობის გრძნობა არავითარ შემთხვევაში თავს არ უნდა მოვახვიოთ. იგი აუცილებლად შიგნიდან უნდა გამომშხამდეს ოჯახსა და მის გარეთ მიღებული ორიენტაციების საფუძველზე. აი ამ მოვალეობების აღზრდა არის ძალიან დიდწილად დამოკიდებული იმაზე, თუ რა ღირებულებებია ოჯახში. როგორც წესი, ჩვენ როდესაც ვთხოვთ ბავშვს, რომ ჰქონდეს გარკვეული პასუხისმგებლობა სხვადასხვა სიტუაციებში, ვგულისხმობთ, რომ ჩვენ გსურს, რომ ის სიცოცხლის და შრომის სიყვარულით იყოს გამსჯვალული, ბედნიერების ძიებას
ცდილობდეს, რომ მან თავისი ცხოვრება ისე აწყოს, რომ თვითონ იყოს კმაყოფილი თავისი ცხოვრებით. ხშირად ისეთ კონკრეტულ შემთხვევაში აღმოვაჩენთ ხოლმე აი ამ ჩვენს პასუხისმგებლობის და მოვალეობის შესრულების მიმართ ბავშვის უარყოფით დამოუკიდებლობას, როცა მივალთ სახლში და ხედავთ ოთახი არეულია, საშინაო დავალებები მომზადებელია. ბავშვს არც თავისი საქციელით თავი არ მოუწონებია და ეს ჩვენში არანაირ დადებით რეაქციას, რა თქმა უნდა, არ იწვევს. მეორე მხრივ შესაძლოა ბავშვი, ეს ერთი შემთხვევა, როდესაც ბავშვი დემონსტრატიულად არ აკეთებს არაფერს და არ უნდა, არ ცდილობს არაფერს, რომ მან რაღაცა მოვალეობა შეასრულოს. მეორე, ამის დიამეტრალურად საწინააღმდეგო შემთხვევა, შეიძლება ბავშვი იყოს თავაზიანი, შეიძლება დავალებებიც მოამზადოს, სახლიც დაალაგოს, მაგრამ ეს არ იყოს ის, რაც მასში პასუხისმგებლობის გრძნობას აღზრდის. ანუ ეს იქნება ძალდატანებით და გარედან შემოსული ხელოვნური, რა თქმა უნდა. ყველაფერს სწავლებაზე ბავშვის ემოციური რეაქცია უნდა მივახციოთ ყურადღება. ანუ როგორია ბავშვის დამოკიდებულება აი ამ საგნებისადმი, აი ამ მოვლენებისადმი, აი ამ საქმიანობისადმი. როგორია ჩვენ ის ფასეულობები, რომლებითაც ჩვენ ხელმძღვანელობთ. იმიტომ რომ მხოლოდ შეგონებები არ არის საჭირო. მან მაგალითებზე, ცოცხალ მაგალითებზე მშობლებიდან უნდა დაინახოს, თუ ჩვენ როგორ ვასრულებთ ჩვენს მოვალეობებს. ამასთან დაკავშირებით ჩემი შემდეგი შეკითხვა იქნება ესეთი, რა ხდენს თუ არა გავლენას უფროსების დამოკიდებულება ბავშვის პასუხისმგებლობის ან მისი უპასუხისმგებლობისადმი თვითონ ბავშვზე. აი, როგორი დამოკიდებულება აქვთ, როგორი რეაქცია აქვთ მშობლებს, უფროსებს ამ გრძნობის გამოვლენაზე ბავშვში, აქვს თუ არა გავლენა? როგორც წესი ბავშვების აი ის თუ როგორ ეპყრობა საკუთარი მოვალეობების შესრულებას, მშობლები ძალიან მრავალმნიშვნელოვნად განაპირობებენ, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჩვენ პასუხისმგებლობის გრძნობა შეგვიძლია ადრეული ბავშვობიდან აღვზარდოთ მათში. თუმცა პირველი, რაც უნდა გავითვალისწინოთ, ეს არის ყურადღების მიქცევა ბავშვის გრძნობებზე. აუცილებლად მივაქციოთ მის ქცევას ყურადღება, თუ რას გრძნობს ბავშვი, რა უნდა ბავშვს, და აი აქედან გამოვიდეთ, აქედან დავაყენოთ ჩვენი მოთხოვნები. იმიტომ რომ თუ ჩვენ არ ვაქცევთ ბავშვის მოთხოვნილებებს ყურადღებას, ეს ყოველთვის კატასტროფამდე მიიყვანს მშობლების და ბავშვის ურთიერთობას. თუ ბავშვი არ აღზარდეთ, ჩვენ და მინდობის ურთიერთობა თითქოს რა შუაშია? პასუხისმგებლობა და მშობლისადმი ნდობა. ამ დროს ეს არის ის ქვაკუთხედი, რაზეც დგას პასუხისმგებლობის გრძნობის გაღვიძება და აღზრდა ბავშვში. ანუ ბავშვი, როდესაც ჩვენგან ისმენს რაიმე მითითებას, რაიმე მოთხოვნას, ის უნდა გვენდობოდეს ჩვენ. მან უნდა იცოდეს, რომ ჩვენ ვითვალისწინებს მით მოთხოვნებს, ჩვენ გვესმის მისი. რამდენად შეგვიძლია მას ჩვენ ყურადღებით მოусმინოთ? გვაქვს ჩვენ ის უნარი, რომ სიტყვაზე მოვიდა ბავშვის სკოლიდან გაღიზიანებული, არ იღებს ხმას, არ ჭამს, არ გველაპარაკება, როგორი რეაქცია გვექნება ჩვენ ამაზე? როგორც წესი მშობლებმა რას ჩამოგტირის ცხვირპირი, შეიძლება ასეთი რეპლიკები: როგორც წესი რაღაცას დააშავები, დროზე მითხარი, რა მოხდა? ანუ ჩვენ რაღაცა რა მოხდა უბრალოდ შეგვიძლია? როგორც წესი ეს იწვევს ბავშვი უარყოფით რეაქციას. აუცილებლად უნდა შევეცადოთ, როდესაც ბავშვი არის 500-ით, ან აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბავშვი მოვიდა 500-ზე სკოლიდან, უნდა შევეცადოთ, რომ გავიგოთ რა არის აი ამისი მიზეზი. დავდგეთ ბავშვის გვერდით და არა დავიწყოთ პროკურორგრივით დაკითხვა, რა მოხდა, რატომ მოხდა, რისთვის მოხდა, ვირა დააშავა, არამედ მიმართოთ ასეთი ფორმით: ძიმე დღე ქონდა, ალბათ რაიმე უსიამოვნება შეგემთხვა. ძალიან დიდი სხვაობა, ჩვენ კითხვას უსმევთ, თუ მტკიცებით ფორმაში
ვუბრუნებთ მის განცდებს. როდესაც მასე აქვს რაიმე უსიამოვნების განცდა, ჩვენ ვეუბნებით, ალბათ რაიმე უსიამოვნება შეგემთხვა. როდესაც ბავშვი გრძნობს, რომ ჩვენ მისი გვესმის, მას უჩნდება იმისი განცდა, რომ შეუძლია გვანტოს ჩვენ თავისი საკრალური სურვილები, თავისი უსიამოვნებები, იმიტომ რომ როგორც წესი ბავშვს როგორც დადებითი ისე ბევრი ვარ ყოფთი განცდები უგროვდება, ბევრი შთაბეჭდილებებია ისეთი, რომელთა მოყოლა ძალიან მნიშვნელოვანია თავისი დედისთვის, მამისთვის, ან სხვა ახლობელი ადამიანისთვის და თუ ის აქედან იღებს მხარდაჭერას და მას აქვს ნდობა საკუთარი დედისა და მამის მიმართ, მას შეუძლია გაიხსნას და აი ამას უკვე მოყვება ის მოთხოვნები, რაც დედასა და მამას შეუძლიათ რომ წაუყენონ ბავშვს. მე მინდა რომ კონკრეტულ შემთხვევებში განვიხილოთ, აი მაგალითად კვებასთან დაკავშირებით, როგორ შეგვიძლია რომ ადრეული ასაკიდან პასუხისმგებლობის გრძნობა გავაღვივოთ ბავშვში. ჩვენ უნდა მივცეთ მას ძალაუფლება გარკვეული. Titkos rakavshiria zalaupleba da archevanis tavis ayan tavis uplebas gulismot. Anu man unda ichotes ro garkveuli zalaupleba gaachnia. Mas gaachnia garkveulis tsvane zona sadats mas archevanis upleba aks. Archevanis tavis upleba aks. Or tslis bavs shegvizlia vkitkhot. Dalevrzes. შემდეგ უკვე იზრდება ასაკი, ხო? 4 წლის ბავშვს პური შემწვარი გინდა თუ ისე შეჭამ. 6 წლის ბავშვს უკვე შეგვიძლია უფრო მეტი არჩევანის უფლება მივცეთ და ვკითხოთ, კვერცხი მოხარშული გინდა თუ შემწვარი. ანუ ვაძლევთ სფეროს, სადაც მას თავისუფლება აქვს არჩევანისა და ის ფაქტიურად საკუთარ ძალაუფლებაში რწმუნდება. მას პირადი სივრცე ექმნება თანდათან, რომ არის პირადი სივრცე, სადაც მას თავისუფლად შეუძლია იმოქმედოს. ანუ თუ სწორად გავიგე, ერთ-ერთი ხელშემწყობი ფაქტორი ბავშვში პასუხისმგებლობის გრძნობის განვითარების არის ის, რომ მას რაღაც გარკვეულ საზღვრებში მივცეთ გადაწყვეტილების მიღების უფლება, რაც შემდგომში მას განვითარებს ამ გადაწყვეტილებაზე პასუხისმგებლობას. დიახ, ეს განავითარებს იმ გრძნობას, რომ ბავშვს შეუძლია რაღაცის კეთება თვითონ. თვითონობის გრძნობას განავითარებს და თვითონობის გრძნობა არის ის, რაც შემდგომში მას ყოველთვის ექნება საკუთარი თავის რწმენის იმედი. ანუ მას შეიძლება რომ თქვას, მე ვარსებობ დედისა და მამისაგან დამოუკიდებლად როგორც პიროვნება. მე შემიძლია თვითონ ვაკეთო გარკვეული რამ. ეს კვებასთან დაკავშირებით მეორე მნიშვნელოვანი საკითხია ტანსაცმელი. როდესაც მიყვავს ბავშვი რამის საყიდლად, ტანსაცმლის საყიდლად, ჩვენ წინასწარ უნდა დავგეგმოთ, რამდენი თანხა შეგვიძლია დავხარჯოთ, რა გვაქვს მისთვის შესაძენი და აი ამ არეალიდან ვკითხოთ უკვე. და აი ამ არეალში, აი ამ თანხის ფარგლებში, აი ამ სიტყვაზე, ან შარვალია გადაწყვეტილი იყიდოს, ან ფეხსაცმელი, აი ამაში ჩვენ რას აარჩიოს ბავშვი უკვე თვითონ აარჩიოს. მივცეთ ამის საშუალებად. მითუმეტეს თუ მოზარდებთან გვაქვს საქმე, მოზარდმა თვითონ უნდა არჩიოს ის სტილი, რა სტილის ტანსაცმელს შეიძლება აუცილებლად. ძალიან მნიშვნელოვანია პროცესებმა გაითვალის წინონ. რა თქმა უნდა. და ისეთი ჩემის აზრით წვრილმანის გამო, როგორც არის ტანსაცმელი, კონფლიქტური სიტუაციები არ შექმნან. რა თქმა უნდა, ძალიან ხშირია. კიდევ არის ერთი მომენტი, როდესაც კარგად ვითარდება პასუხისმგებლობის გრძნობა ბავშვებთან, ეს არის ჯიბის ფულისადმი დამოკიდებულება. ბავშვს უნდა მივცეთ ჯიბის ფული. იმიტომ რომ და უნდა უთხრათ, რომ მას ისევე როგორც დედას და მამას აქვს უფლება ქონდეს საკუთარი ფული. მას შეუძლია ეს ფული დახარჯოს საჭირო და აუცილებელ ნივთებზე. ასევე უნდა ვუთხრათ, რომ მშობლები არ ჩაერევიან იმაში, თუ ის როგორ დახარჯავს ამ ფულს. იმიტომ რომ საშიშროება ჯიბის ფულთან დამოკიდებულებისას ჩნდება მაშინ, როდესაც მშობლები იწყებენ კონტროლს
და ბავშვი, რა თქმა უნდა, თუ ეს ჩემია, რაღაც მაკონტროლებს და უჩნდება წინააღმდეგობის განცდა და ეს იწვევს ისევ იმ უსუსურობის და დამოკიდებულობის გრძნობის განცდას, რომ მე მაინც დამოკიდებული ვარ ამაშიც კი მშობლებზე. მე არ მაქვს უფლება, რომ ჩემი ფული ისე გავკარგო, როგორც მე მინდა. და აუცილებელია, რომ მისცენ ამისი უფლება. თუმცა, რა თქმა უნდა, წინასწარ უნდა შეთანხმდნენ, რომ მან მუზობილად და კეთილგონივრულად დახარჯოს ეს თანხრაც იქნება. თუმცა, თუ კი კონტროლზე მიდგა, საქმე ხა მე ძნელად წარმომიდგენია მშობელი, რომელიც სრულად უარ სიტყვის კონტროლზე. Да, албат умжобеси იქნება, თუკი ასე ვეტყვით. მათ რომ ეს კონტროლი თუკი ისინი მაინც გააკონტროლებენ, იყოს დელიკატური და არ იყოს რაღაცა ესეთი. Амас კონტროლს ვერ დავარქმევ. ეს არ იქნება კონტროლი, ეს არის შეთანხმება უბრალოდ. მშობელსა და შვილს შორის რომ აი შენ გაძლევთ ამ და ამ თანხას და შენ შეგიძლია და დახარჯო აი ასე და მითითებები უნდა მივცეთ, უბრალოდ მითითებები, მაგრამ როგორც ასეთი რომ გავაკონტროლო, არავითარ შემთხვევაში. მითითებები სხვა არის, კონტროლი სხვა არის. და მას თუ სიტყვაზე ბავშვმა შეიძლება ერთმა შეთახარჯოს ეს ფული, პატარაა და მან და ისწავლოს ეს როგორ ხარჯოს. ეს ერთ მოდის ერთ დღეში და ორ დღეში, ამას დრო სჭირდება რომ ისწავლოს დამოკიდებულება, ხო? განვითარდეს სწორი დამოკიდებულება ფულისადმი. დახარჯა ხომ? რაღაცა პერიოდის მანძილზე იყო ეს ფული გათვლილი, ამ პერიოდში მას ფულს აღარ მისცემენ და ამით ამოიწურება მთელი არაფერი კონფლიქტი არ მოხდება. მან იცის, რომ თუ დახარჯავს ერთბაშად მეტი ფული, შეგვიძლია აუხსნათ, რომ აი ახლა მეტი მე არ მაქვს, რომ მოგცე მეტი. შემდეგი საკითხი, რაშიც ძალიან დიდი კონფლიქტები და ძალიან დიდი ნებათა ღელვა და მეხტატე ახლა ვითარდება ოჯახებში, ეს არის საშინაო დავალების თემა. როგორც წესი, მშობლები თვლიან, რომ ძალიან ხშირად უნდა შეახსენონ ბავშვს, უნდა აკონტროლონ ბავშვი, შეასრულა მან თუ არა საშინაო დავალება. თავზე უნდა დაადგნენ. თავზე უნდა დაადგნენ, რა თქმა უნდა. მასთან ერთად აკეთონ ეს დავალებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უნდა გითხრათ, რომ ეს არის ის, რაც არ უნდა გავაკეთოთ. საშინაო დავალება ბავშვს ეძლევა იმისათვის, რომ მან ისწავლოს დამოუკიდებლად მუშაობა. ანუ მთელი არსი საშინაო დავალების არის ის, რომ დამოუკიდებლად ბავშვმა რაღაცა აკეთოს სახლში. ამ დროს თუ მშობელი ის მასთან გამუდმებით და მასთან ერთად აკეთებს ერთხელ ორჯერ და წლების განმავლობაში საშინაო დავალებას, ბუნებრივია, რომ ბავშვი ხდება დამოკიდებული მთლიანად მშობელზე, მის გარეშე უკვე აღარ მეცადინეობს. რა ვქნათ, როგორ მოიქცეთ? რა თქმა უნდა, დახმარება აუცილებელია. ბავშვს და დავეხმაროთ, რომ მან საშინაო დავალება მომამზადოს თვითონ. მაგრამ რაში გამოიხატება ეს დახმარება? დახმარება უნდა იყოს არაპირდაპირი. ანუ ჩვენ უნდა შევამოწმოთ, აქვს თუ არა ყველა საჭირო ნივთი ბავშვს, ყველა წიგნი აქვს თუ არა, მაგიდა მოხერხებულია თუ არა. შემდეგ წელიწადის დროის მიხედვით სამეცადინო დრო შეურჩიოთ მას. ანუ თუ ზაფხულია და დღე გრძელია, ჯერ შეუძლია სკოლის შემდეგ ითამაშოს და შემდეგ საღამოთი მომზადოს დავალებები, მაგრამ თუ ზამთარია და მოკლე დღეა, უმჯობესია ჯერ დავალებები მომზადოს და შემდეგ ითამაშოს ან ტელევიზორს უყუროს. ამასთან ზოგიერთ ბავშვს უყვარს მშობლებთან ერთად მეცადინეობა. ანუ მის გვერდით რომ იყოს დედა ან мама ან ვინმე ახლობელი და ისე მეცადინოს და შეიძლება სასადილო ოთახში მაგიდასთან გამოუყოთ ადგილი, სადაც ის ჩვენს გვერდით იჩდება და იმეცადინებს. მაგრამ არავითარ შემთხვევაში ის არ უნდა ვამეცადინოთ. თვითონ სჭირდება დახმარება, რაღაცა შეზღუდული დახმარება, კითხვებზე პასუხი შეგვიძლია გავცეთ. ამასთან არ შეიძლება, როდესაც ბავშვი მეცადინეობს, ზედმეტი ჭკუის სწავლება, შეხსენებები, მთელი რეჩიტატივების კითხვა, როგორ უნდა იქცეოდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო დამოკიდებულება მშობლისა, სკოლისა და მასწავლებლის მიმართ. არის სამკუთხედი, ნახეთ, ბავშვი, მოსწავლე, სკოლა და მშობელი. რა ურთიერთობა და რა ტრიალებს ამ სამკუთხედში? დიდადაა დამოკიდებული იმაზე, თუ მშობელი რა პოზიციას ირჩევს სკოლისა და მასწავლებლის მიმართ. თუ მშობელი სახლში მუდმივად აკონტროლებს მასწავლებელს, აკრიტიკებს მის
მის მუშაობას ბავშვთან. უარყოფითად მოიხსენიებს სკოლას. Და ეს ხდება ძალიან ხშირად. Ბავშვს ესმის უარყოფითი ინფორმაცია მასწავლებლის შესახებ, სკოლის შესახებ. Ეს იმდენად უარყოფითად აისახება ბავშვის ფსიქიკაზე, ბავშვის შემდგომ მიღწევებზე, რომ მშობელს წარმოდგენაც კი უნდა გაუჭირდეს. Ანუ კაცრავად ერთგვარად მშობელი ამ ასეთი საქციელით გაუცნობიერებლად ბავშვს აწუდის, ასე ვთქვათ, იდეას, რომ თუ კი მას რამე არ გამოსდის, ამაში დამნაშავე არის სხვა და არა თვითონ. Ანუ პასუხისმგებლობის გრძნობა არანაირად არ ჩამოუყალიბდება ბავშვს. ბავშვი იფიქრებს, რომ მე რატო უნდა დავიტვირთო თავი, თუ მასწავლებელი არ ვარქა, ესე იგი ყველაფერი მისი ბრალია. ცალსახად უკვე ბავშვი გადააბრალებს ყველაფერს, ცუდ მასწავლებელს, ცუდ სკოლას. მისი ცუდი შედეგები უკვე ძალიან კარგად გამართლდება იმითი, რომ აი მშობელიც ეთანხმება და თვლის, რომ მასწავლებელი არ ვარგა. კეთილი, აი რატომ გაურბიან ხოლმე ბავშვები პასუხისმგებლობას? რაიმეზე? რა უბიძგებს მათ პასუხისმგებლობისგან თავის არიდებას? რა შეიძლება იყოს მიზეზი? Პირველი ის არის, რომ პასუხისმგებლობის გრძნობა უნდა აღზარდოთ. Და ყოველ დღე უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ ბავშვს განუვითარდეს ეს გრძნობა. ეს არ არის ის გრძნობა, რომელიც აი მაგალითად დაჯდები ფორტეპიანოსთან და მიხვალ და დაუკრა. ვერ დაუკრა, უნდა ისწავლო ფორტეპიანოზე დაკვრა. ისე ვერ დაუკრა. ასეა პასუხისმგებლობის გრძნობაც. Ანუ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ იმაზე, რომ ბავშვმა განავითაროს ეს გრძნობა, მან აღზარდოს საკუთარ თავში მოვალეობების შესრულების გარკვეული პროცედურები. Და კიდევ ერთი მომენტი მინდა აღვნიშნო საშინაო დავალებებთან დაკავშირებით. ბევრ ოჯახში მშობლები თვლიან, თუ ბავშვს ხშირად ეჩუბებიან იმაზე, რომ ის საშინაო დავალებებს არ ასრულებს, რომ ის ცუდად იქცევა, რომ ძალიან ბევრი შეურაცხყოფელი სიტყვები და სცენები თამაშდება ცუდი ოჯახებში ამასთან დაკავშირებით. ეს ძალიან ხშირად ნიჭიერ ბავშვებშიც კი საწინააღმდეგო შედეგს იძლევა. რომელ პასუხისმგებლობის გრძნობაზე განვითარებაზეა ლაპარაკი? აი ერთი მეშვიდე კლასელი ბიჭი მეუბნეოდა, მათ შეუძლიათ ამიგრძალონ ინტერნეტში კომპიუტერთან და თამაშები და ტელევიზია და ყველაფერი შეუძლიათ ამიგრძალონ, შეუძლიათ არ მომცენ ჯიბის ფული, მაგრამ ცუდ ნიშნებს ვერსად გაექცევიანო. ანუ იმუქრებოდა ბავშვი მშობლების მიმართ. ის თვლიდა, რომ მე უფლება მაქვს მოვიქცე ისე, როგორც მე მინდა. მშობლების ეს ზედმეტი ზეწოლა იწევდა უარყოფით შედეგს. იმის მაგივრად, რომ ბავშვს აღზრდა სწავლისადმი და მეცადინეობისადმი გარკვეული სურვილი, მასში პროტესტის გრძნობა ჩნდებოდა. ის მთელი ძალით, იმის და მიუხედავად ის ნიჭიერია, უნიჭოა, შეუძლია, არ შეუძლია, წინააღმდეგ ხდებოდა მშობლების ყოველგვარი მოთხოვნის მიმართ. ანუ ის ცეცხლითა და მახვილით იცავდა საკუთარ უფლებებს, რომ თავისი დამოუკიდებლობა შეენარჩუნებინა ამითი. ნახეთ? აი ეს სფერო, რომ მე მინდა და არ ვიმეცადინებ. თუმცა გარკვეული თვალსაზრისით ესეც რაღაც პასუხისმგებლობა არის. ის თავის თავზე იღებს პასუხისმგებლობას იმისთვის, რომ და აი პირველ რიგში მე ის ვახსენე სიტყვა ძალაუფლება. მას უნდა თავისი სივრცე ჰქონდეს, სადაც ის თავის ბატონ პატრონად იგრძნობს თავს. თუ ისინი ყველაფერში იჭრებიან, იჭრებიან ყოველწუთას, იჭრებიან ძალიან უხეშად, შეურაცხყოფლად, მე ისიც აღნიშნე, რომ ბავშვს უნდა მოუსმინოთ ყურადღებით. შეგვიძლია მოსმენა მისი? თუ ჩვენ არ შეგვიძლია მისი გზნობების მიღება, თუ ჩვენ არ შეგვიძლია მივიღოთ მისი გაჭირვება, მას უჭირს, როდესაც ვერ სწავლობს. ეს არის ძალიან დიდი სირთულე რაღაცა. და თუ ჩვენ იმის მაგივრად, რომ მოუსმინოთ სად უჭირს, რა უჭირს,
იქნებ სულაც არ უჭირს წავლა და სადღაც ურთიერთობებია ის გამსაზღვრელი თანატოლებთან, რომელშიც ის ელოდა რომ უკეთესი ურთიერთობები ექნებოდა თანატოლებთან, ნუ თანატოლებთან ურთიერთობები არ ვითარდება ისე როგორც მას უნდა, ის მუდმივად ცუდხასიათზე და ამის გამო არ აქვს მეცადინეობის სურვილი. Убрал чуть хасиадзе და მხარდაჭერა სჭირდება რომ მან ამუქაჩოს ეს შეიძლება პირიქით სწავლა უჭირს და რაღაცა დახმარება უნდა აი ამ სფეროში სიტყვა სჭირდება რომელიც მას დააკვალიანებს და თუ ჩვენ მუდმივად შეურაცხყოფა მუქარა კრიტიკა აი ეს მუდმივი კრიტიკა ბავშვსა უკვე რაღაცნაირად პოზაში აყენებს თავდაცვისა და ის ცდილობს მუდმივად თავდაცვის პოზაში იყოს და აღარ ცდილობს რომ საკუთარ თავზე აიღოს რეალური ჯანმრთელი მოვალეობების შესრულების პირობა. ჩვენ გადაცემებში ხშირად საუბრობთ ხოლმე აღზრდის სტილებზე და მათ თავისებურებებზე და რომ დავაკავშიროთ ახლა ეს აღზრდის სტილები პასუხისმგებლობის გრძნობის განვითარებასთან ბავშვში. აი რომელი სტილისათვის, რომელი აღზრდის რომელი სტილი უწყობს ყველაზე მეტად ამ გრძნობის განვითარებას და ყველაზე დიდ ზიანს რომელი სტილი აყენებს პასუხისმგებლობის გრძნობას? ჩამოვთვლით მოკლედ, ხო? ავტორიტარული, როდესაც მხოლოდ ბრძანებებია და ძალიან მკაცრი მოთხოვნებია მშობლის მხრიდან. ავტორიტეტული, როდესაც მშობელს ესმის შვილის და მასთან ერთად მისი მოთხოვნილებები არის გათვალისწინებული, ისინი ერთად მიდიან. ლიბერალური, როდესაც ლოიალურად არის მშობელი დამოკიდებული და მკაცრად არ ექცევა და არ აკონტროლებს და მეოთხე, მიმნებებლური. ძალიან ბევრი ექსპერიმენტია ჩატარებული, რომელია ყველაზე კარგი და რომელია ყველაზე საზიანო ბავშვისთვის. ყველაზე კარგი არის ავტორიტეტული, როდესაც მშობელი შვილისთვის არის ავტორიტეტი. მშობელი, აი მე ვახსენე, რომ ყურადღებით უნდა უსმინოს ბავშვს, რა უნდა მისი მოთხოვნილებები გაითვალისწინოთ. მისი ღირებულებათა სისტემა იყოს მხედველობაში მიღებული, იმიტომ რომ ღირებულებათა სისტემა არის სწორედ პასუხისმგებლობის გრძნობის ჩამოყალიბების მოტივი. ანუ რა უნდა მიიზიდოს ეს? რა უნდა განსაზღვრას, რომ ბავშვმა გააკეთოს ის, რაც საჭირო არ გააკეთოს და ხარისხიანად გააკეთოს? ლიბერალოს არ აუშავს, მაგრამ ყველაზე კატასტროფული არის მიმნებებლური, როდესაც მშობელი არაფერსაც არ თხოვს. და ექსპერიმენტებით და ცხოვრებისეული გამოცდილებით შემიძლია გითხრათ, რომ ყველაზე ცუდი არის მიმნებებლური, როდესაც მშობელი არაფერსაც არ თხოვს. ავტორიტეტულიც კი არ აყენებს ასეთ ზიანს. ავტორიტარული. ავტორიტარულიც კი არ აყენებს ასეთ ზიანს, როგორც მიმნებებლური. ანუ არ არის კარგი, როდესაც ბავშვი თავის თავთან მარტო რჩება. ეს არის ძალიან ძიმე ბავშვისთვის. ბავშვი ჭირდება მხარდამჭერი. ბავშვი ჭირდება საჭირო დრო, საჭირო სიტყვა და უნდა იყოს ადამიანი, რომელიც მას გაუგებს, მოუსმენს და დააკვალიანებს აუცილებლად. კიდევ ერთი მომენტია, ბავშვებს უნდათ ხშირად ცხოველი, შინაური ცხოველი ყავდეთ, ძაღლი, კატა და იფიცებიან, რომ აი მე მოვული, მე ამას გავაკეთებ, მე გავასენებ. არ დაეჯეროთ. ბავშვებს არ შეუძლია. და თუ თქვენ გადაწყვეტთ, რომ ან ძაღლი ყავდეთ სახლში, ან კატა, ან რომელიმე ცხოველი, აუცილებლად წინასწარ უნდა იცოდეთ, რომ აი ამ ცხოველზე მოვლა, პატრონობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ძალიან დიდი პროცენტი დაგეკისრებათ მშობლებს. და არ უნდა იყოს ბრალდებები ბავშვზე. თუმცა შეგვიძლია აი ეს ძალიან კარგად გამოვიყენოთ პასუხისმგებლობის გრძნობის განსავითარებლად. აი დაუწესოთ, რომ აი დღეს შენ 5 საათზე წაიყვან შენს ძალს გასასეირნებლად. ნახევარი საათით სიტყვა და სიტყვაზე და ის ყოველთვის აი ამას შეასრულებს და ეს შემოიტანს თვითონ კიდევ რაღაც დამატებით ნოტას პასუხისმგებლობის გრძნობის განსავითარებლად. კიდევ და გამოვიყენოთ. აი რამდენად შეიძლება პასუხისმგებლობის განვითარებისათვის გამოვიყენოთ დედმამიშვილებს შორის ურთიერთობა? ანუ დავაკისროთ პასუხისმგებლობა ერთმანეთზე დედმამიშვილებს.
რომ თქვათ უფროს დას ან ძმას დავავალოთ რაღაც დიზრუნოს მას უმცროს დედმამიშვილზე და რომ უმცროსმა თავი არ იგრძნოს თქვათ ამ შემთხვევაში რაღაც დაჩაგრულად, დამორჩილებულად და ასე შემდეგ რაღაც წილი პასუხისმგებლობა უმცროსსაც დავაკისროთ უფროსზე. Ადრე, როდესაც მრავალშვილიანი ოჯახები იყო, უფროსი შვილები, როგორც წესი, ზრუნავდნენ უმცროსებზე და ეს იყო ძალიან მიღებული და ძალიან ბევრ დადებით თვისებას ავითარებდა უფროსში და უმცროსშიც ჩნდებოდა სიყვარული დედმამიშვილის მიმართ და ეს ძალიან კარგი პრაქტიკა იყო, თუმცა ახლა, როდესაც ოჯახში ერთი შვილია, ეს აღარ შეუძლებელია, თუმცა ორი შემთხვევაში შეიძლება, მაგრამ ეს არ უნდა იყოს გადამეტებული. მშობელმა არავითარ შემთხვევაში მშობლის ფუნქცია არ უნდა დააკისროს. შვილს. ძალიან ხშირად ხდება, რომ უფროსი შვილი ითავსებს მშობლის ფუნქციებს და ის თავისუფლებას აძლევს უბრძანოს უფროსს და ან ძმას გააკეთოს ეს. ეს, რა თქმა უნდა, შვილმა უნდა დაარეგულიროს და ეს არ იქნება სასურველი, რომ ზედმეტ ზომებში. მე მინდა აუცილებლად თქვა, რომ აუცილებლად აი ეს მიზანი, რომ ჩვენ ჩავუგდერკოთ ბავშვს, იყოს ისეთი პიროვნება, რომელიც მშობლების გარშეც არსებობს და თავის წარმატებაზე და წარუმატებლობაზე თავად უნდა აკოს პასუხი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ბავშვს არავარიდოთ ეს პასუხისმგებლობა. თუ ჩვენ მივცევთ მას უფლებას, რომ საკუთარ წარმატებას და საკუთარ მარცხს თვითონ შეეჯახოს და შეიძლება ჩვენ დავეხმაროთ, მაგრამ თვითონ უნდა იყოს მთავარი, რომ დასძლიოს იმედგაცრუება, შეცდომები, რა თქმა უნდა, რომ მან შეძლოს აიღოს პასუხისმგებლობა საკუთარ წარმატებაზეც და წარუმატებლობაზეც, რომ ეს არის ის, რაც პასუხისმგებლობის გრძნობას აღარიბებს. ამის გარშე თუ ჩვენ ყველაფრისგან დავიცავთ, მარცხისგან დავიცავთ, იმისგან დავიცავთ, რომ ბავშვს არ ეწყინოს, არ ეტკინოს, არაფერი არ ხდება. თქვენ ბრძანეთ ერთი ძალიან კარგი სიტყვა, როდესაც თქვით, რომ აი პასუხისმგებლობაო როგორ უნდა მას ქნა, თუ რომ ეს იგი არჩევანის დამოუკიდებლობაზე, ხო? და მე მინდა, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორო. თუ ჩვენ ბავშვს არ ვენდობით, კი ის უნდა გვენდომოდეს ჩვენ და მე აღნიშნე, რომ ეს არის ერთადი მომენტი, რომ ბავშვს ჩვენ გვენდომოდეს, რომ მიიღოს ჩვენი მოთხოვნები და ჩვენთან ალიანსში შემოვიდეს და ჩამოუყალიბდეს ღირებულებათა სისტემა. მაგრამ ჩვენ უნდა ვენდობოდეთ ბავშვს. ჩვენ დავთვლიდეთ, რომ ბავშვს შეუძლია. თუ ჩვენ ეჭვგეპარება მის შესაძლებლობებში, ბავშვი ჩვენ რომ არ თქვათ, არაცნობიერად ის ამას იგრძნობს და არ ექნება იმედი, რომ მას შეეძლება რაღაცის თვითონ დამოუკიდებლად კეთების უნარი. და ალბათ კარგი იქნება, თუ კი ამ ჩვენს ნდობას ხშირად გამოვხატავთ სიტყვიერად, ხო? რა თქმა უნდა. არა მხოლოდ ჩვენი, თქვათ, საქციელით, ან იმით, რომ ჩვენ გულში გვეცოდინება, რომ ჩვენ შვილს ვენდობთ. და კიდევ ერთი მომენტია ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა ჩვენ ვეხმარებით მხარდაჭერას, ვაძლევთ ბავშვს და ვნერგავთ, რომ აი შენ დაიყო, შენ შეგიძლია იყო წარმატებული, შენ შეგიძლია ეს გააკეთო, ის გააკეთო. ზოგჯერ ბავშვებს უჩდებათ იმისი განცდა, რომ მათ ეკუთვნით ყველაფერი საუკეთესო და მე უფლება მაქვს მივიღო ის, რაც მინდა. წარმატება უნდა მოვიდეს ადვილად და მარტივად. თუ მე ძალიან მინდა, რამე ის აუცილებლად უნდა მივიღო. აი ესეთი განცდები ძალიან ხშირად უჩნდებათ და მე მინდა მოვიყვანო წიგნიდან ნაკადი, ოპტიმალური აღქმის ფსიქოლოგია, ეს 90 წელში გამოცემული წიგნია, ძალიან საინტერესო და აი ესეთი ფრაზა იქ მოყვანილი. ყველაზე სასიამოვნო საქმიანობა არაა ბუნებრივი და თავისთავადი. ისინი ითხოვენ ძალისხმევას, რომლებიც თავიდან ძალიან დიდ ენერგიას და შრომას ითხოვს, მაგრამ როცა ჩვენი ოსტატობა იღებს ჯილდოს უკუკავშირის არხებით, საქმე, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ, ხდება უფრო სასიამოვნო და მიმზიდველი. ანუ რა არის აუცილებელი იმისათვის, რომ ბავშვმა თავი არ აარიდოს პასუხისმგებლობას და შეხვდეს სირთულეებს გამართულად და თვალებში შეხედოს ამ სირთულეებს, ხო? მან უნდა ისწავლოს, რომ სირთულეები და ის დისკომფორტი, რაც შრომას მოყვება,
ისი მეტ გაცრუება რაც რომას მოყვება თუ რამე საკეთებ ხან გამოგდის ხან არ გამოგდის და ბავშვმა უნდა ისწავლოს აი ამასთან გამკლავება კიდევ ძალიან მოკლედ მინდა აღნიშნოთ რომ ალბათ ერთ-ერთი წამახალისებელი ბავშვი უპასუხისმგებლობისა არის თუკი მშობლები ჰიპერმზრუნველები არიან პირიქით ხდება, როცა ჰიპერმზრუნველია ბავშვი პასუხისმგებლობას ვერ აღწევს. ხო, აი ეს მინდა და უპასუხისმგებლობის წახალისება არის ჰიპერმზრუნველი მშობლების ყოლა ბავშვისთვის. არ ვარგა. არ ვარგა. ჰიპერმზრუნველობა პირველთი თგუნავს აი ამ პასუხისმგებლობის გნობას და აღარ ვითარდება ბავშვი. მე კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი მინდა აღნიშნო. ბავშვს უნდა ჩაუნერგოთ სიმამაცე, გარკვეული სიმამაცე. იმიტომ რომ როდესაც რაღაცას იწყებ და რისკის წინაშე დგახარ შენ ის გამოგივა არ გამოგივა მას უნდა ჰქონდეს საკმარისი სიმამაცე რომ ეს შიში დასლიოს რისკის შიში ნახეთ ისეთი ძლიერი უნდა იყოს რომ აი მორჩხვად არ დახაროს თავი აი ამ შიშის წინაშე და გადაწყვიტოს მისცეს თავს არჩევანის თავისუფლების უფლება რომ მიიღოს საკუთარი შედეგი შეხედოს ამ შედეგს თვალებში იმის და მიუხედავად რომ შედეგი არის კარგი თუ ცუდი და აი ამის საფუძველზე განავითაროს თავისი პასუხისმგებლობის გნობა და ბოლოს ერთ რამეს დავამატებდი კიდევ რომ პასუხისმგებლობა მიუხედავად იმისა რომ ძალიან დიდ ძალისხმევას ითხოვს და დიდ შრომას ითხოვს მithumetes მოზარდის მხრიდან რომ მასში ეს გრძნობა განვითარდეს და ჩამოყალიბდეს მაგრამ არ დაგვავიწყდეს რომ პასუხისმგებლობის გრძნობასთან ერთად მოდის რა ძალა ენერგია და საკუთარი აზრების და გრძნობების კონტროლი ეს გრძნობა დაძლევს ყველა უარყოფით განცდას იმიტომ რომ ძალიან ხშირად ბავშვი ჩნდება ბავშვი დგება იმის წინაშე რომ მე რა ვქნა მე მინდოდა მაგრამ არ გამომივიდა ანუ გარემოებების მსხვერპლად სახავს თავს ან კიდევ იწყებს თამაშს კი მაგრამ ანუ მერყეობს და პასუხისმგებლობის ხაზზე გადაბრალება უნდა. ან კიდევ რა იქნება რომ, ანუ ის ყველანაირად ცდილობს რომ თავი აარიდოს, მაგრამ ყოველთვის გვახსოვდეს მშობლებს რომ მასწავლებლებს რომ პასუხისმგებლობის გრძნობა გვაძლევს ძალიან დიდ ძალას და ენერგიას და ეს ხდება ყოველთვის, ჩდება ყოველთვის როგორც მამოტივირებელი ძალა ჩვენ ცხოვრებაში, რომელიც ჩვენ გვიზიდავს ახალი აღმოჩენებისკენ, წარმატებებისკენ, წინსვლისკენ და ეს ბავშვს რა თქმა უნდა ძალიან დიდ რესურსს მისცემს შემდგომ ცხოვრებაში. თუმცა ამავდროულად ალბათ არ უნდა დაგვავიწყდეს და იმაზე მეტი პასუხისმგებლობა არ უნდა დავაკისროთ ბავშვს, ვიდრე მის ასაკს შეეფერება, რომ ამან ზედმეტად არ დათრგუნოს ბავშვს. მე საღნიშნე ყურადღებით მოსმენ ამას გულისხმობს, სწორედ რომ ბავშვის შესაძლებლობები უნდა გავითვალისწინოთ. ბავშვს რა შეუძლია და კიდევ ერთი რამ მინდა დავამატო პასუხისმგებლობაზე ლაპარაკი როდესაც არის ჩვენ რამდენიმე მომენტი უნდა გავითვალისწინოთ პირველი ის რომ ბავშვს უნდა ჰქონდეს ინტერესი აი ამ საქმისადმი რომ მაკეთეს ანუ რეაქცია უნდა ჰქონდეს ამ საქმის მიმართ მეორე მას უნდა ჰქონდეს საკმარისი კომპეტენცია რომ მან შესლოს და ეს გააკეთოს. მაგალითად, თუ ქუჩაში ადამიანი მოხდა ავტოავარიაში და მე ვდგავარ და მის ჭრილობა არ ვიცი როგორ დაუმშაო, მიხედავად იმისა, რომ მე მინდა მას დავეხმარო და ყველანაირი სურვილი მაქვს და ავიღე პასუხისმგებლობას და ყველაფერი, მაგრამ ბოდიში ვერ ავიღებ, იმიტომ რომ მე არ მაქვს საჭირო უნარები და კომპეტენცია იმისი, რომ ეს ჭრილობა დავამუშაო. ანუ ბავშვს უნდა განუვითაროთ იმ სფეროში, რომელშიც ის იღებს პასუხისმგებლობას, საკმარისი კომპეტენცია, რომ მას ჰქონდეს საჭირო უნარები ეს გააკეთოს. მარტო სურვილი, მარტო ის, რომ მე მინდა ეს გავაკეთო, მე ყველანაირად ასე საჭირო და ის. რა თქმა უნდა, ეს არ წყვეტს ყველაფერს. კიდევ ერთი მომენტი, მას უნდა შეეძლოს საკუთარი აზრების და ქცევის კონტროლი. და როდესაც პასუხისმგებლობის გრძნობას იღებს ადამიანი, სწორედ ეს კონტროლი მოდის და მას უკვე უჩდება განცდა, რომ მას შეუძლია საკუთარი აზრები, ქცევა, ემოციები აკონტროლოს იმისათვის, რომ დასახულ მიზნამდე მივიდეს.
ერთილი გადაცემის დრო ამოიწურა, შეგახსენებთ, რომ მედიატორს უსმენდით, რომელიც საქართველოს ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაციის მხარდაჭერით მომზადდა. მე გადაცემის წამყვანი მაია მაცხონაშვილი ვარ, გადაცემას სტუმრობდა ასოციაციის წევრი, ფსიქოლოგი ნანა ჯანაშვილი. ხმის რეჟისორ თინა ასამბაძესთან ერთად გემშვიდობებით, შევხვდებით მომავალ პარასკევს, ისევ ტალღაზე FM 104.4-ს. საზოგადოებრივი რადიო 1 და საქართველოს ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაცია წარმოგიდგენთ. მაია მაცხონაშვილის გადაცემას მედიატორი.